მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროსარხი სტუმრებო, ტაროსარხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროსარხზე და თქვენთვის გაიშლება წრიული ტარო. აი ეს ტარო. ძალიან ინფორმატიული ტაროა, ძალიან საინტერესო ტაროა, იმიტომ რომ ყოველი მისი სექტორი, მისი პოზიცია, ესე იქნება, ესე იქნება თუ ესე იქნება, არის სხვადასხვა ინფორმაცია და ძალიან საინტერესოა. ესე იგი, შევეკითხოთ რაზე, რაზე ვესაუბრებით ახლა ტაროს. ჩვენ ვესაუბრებით სექტემბრის შუა რიცხვებზე. 10 სექტემბრიდან 20 სექტემბრის ჩათვლით. შემდეგ ჩაიწერება ვიდეო 20 სექტემბრიდან თვის ბოლომდე. ასე რომ დარჩით ტაროს არხზე, გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი ვიდეოები. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. გეცოდინებათ უკვე, რომელ სიტუაციაში შეხვიდეთ, რომელ სიტუაციაში შედგათ ნაბიჯი, შემოუშვა თუ არა თქვენ ცხოვრებაში ესა თუ ის ადამიანი, რა გაგრძელება ექნება ამა თუ იმ ურთიერთობას და ასე შემდეგ. ესე იგი, სექტემბრის შუა პერიოდი 10-დან 20 სექტემბრის ჩათვლით. სამ-სამ არკანს ამოვიღებ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ჩემო მეგობრებო. იყავით ყურადღებით. ვნახოთ სამ-სამი არკანი. 1 2 როგორ ხედავს? სექტემბრის შუა დღეებს, ხო? სექტემბრის თვის შუა დღეები, 10 სექტემბრიდან 20 სექტემბრის ჩათვლით. ნახოთ. ზოგადად როგორ ხედავს? წყალქვეშა დინებები ჩანს აქ. თქვენი ბრწყინვალება ჩანს. მოსალოდნელია თქვენი წარმატებები, ძალიან დიდი სიხარული, რომელიც მოდის ბედის ხაზზე. გაჩვენოთ? აი, ამოხედით როგორც იმპერატორი ქალი, მაგრამ აი ესე იყო ამოტრიალებული. ეს კიდე ნიშნავს იმას, რომ ეს არის წყალქვეშა დინებები, რაც არ იცით, მაგრამ უნდა იცოდეთ. აი ხო უკვე თქვენ გეცოდინებათ, რომ თქვენთვის მოდის სექტემბრის შუა რიცხვებში 10-დან 20 სექტემბრის ჩათვლით, აი ესეთი რაღაცა დიდი ბედნიერება, წარმატება. ვინც არ არის დედა და დედობა სურს და წყურია, თქვენ გახდებით დედა, დაფეხმძიმდებით, გეყოლებათ შვილი და შესაბამისად გეყოლებათ მეუღლე, დაოჯახდებით და ასე შემდეგ. არის ამისი ტენდენცია. ნახოთ, ანუ შეიძლება ვიღაცა წლების მანძილზე ელოდებოდეს ეს დაფეხმძიმებას და ვერ ხტებოდეს, ან და რა ვიცი, ხვარი ათასი რაღაცა კურნალობდეს ქალბატონი და შვილი უნდოდეს, ნუ რაღაც. მოკლედ, არის დიდი პერსპექტივა, არის დიდი შანსი, რომ 10 სექტემბრიდან 20 სექტემბრის ჩათვლით ქალბატონი დაფეხმძიმდეს. მისას დედობა სურს. მეორე არგანი. ძალიან კარგი არგანი ამოვიდა მეორეც. სექტემბრის შუა რიცხვებს ვხედავთ ფანტასტიკურს. ნახეთ, ოჯახის სიტუაცია, წარმატება, დიდი სიხარული, მატება, გამრავლება, უძრავი ქონების შეძენა, აგრეთვე მემკვიდრეობით თქვენს ხელში რაღაცა რო გადმოდის. აი ისეთი სიტუაცია ამოვიდა 10-იანის მონეტები. ეს ყველაზე მაღალი არკანია დაბალ არკანებში. შემდეგ მესამე. მესამე, რაც შეეხება წყალქვეშა დინებებში. წყალქვეშა დინებებში იქნება იქნებიან ისეთი ადამიანები, ვისაც არ უყვარხართ. ვისაც არ უყვარხართ და რა უნდა ამ ადამიანებს? აჰა, გასაგებია. რა უნდათ და როცა თქვენ ხედავთ აი ესეთ ბედნიერს, ვიღაც კონკრეტული ადამიანთა ჯგუფი, ან და შეიძლება ერთი ადამიანი, აი იცით რა ემართება? ცუდად ხდება. რა საშინელება, რა ცოდვა ასეთი ადამიანი, რომ სხვისი ბედნიერება მას ცუდად ხდიდეს? ავადმყოფია, ხო? ასეთი ადამიანი არის ავადმყოფი, ხო? ფსიქიურად დაავადებული, დემონით შეპყრობილი, დემონით, რაღაცა სისუსტით, თვითონ ვერ ააწყო თავისი ცხოვრება და ამ დროს სხვისი ბედნიერება მას ანგრევს, შლის. და ეს ძალიან ცუდია სხვათაშორის, როცა ვიღაც კონკრეტული პიროვნება შურით არის აღსილი თქვენს მიმართ, ხო? შეიძლება მისმა შურმა თქვენს ბედნიერებაზედაც იმოქმედოს. წარმოგიდგენიათ? იმდენად ძლიერი აი ეს მისი შური, ეს რაღაცა უბედურება, რაც შირს ამ ადამიანს. დემონური, ეშმაკით შეპყრობილი ადამიანი.
ამიტომ ძალიან კარგი იქნება თუ თქვენ შეიარაღდებით და დაიცავთ თქვენს თავს ლოცვებით, ტაძრით, დაუმეგობრდით ტაძარს, იარეთ ტაძარში, სანთელი აანთეთ, ლოცვები წაიკითხეთ წმინდა მთავარანგელოზი მიხაელის მიმართ, წმინდა მთავარანგელოზი რაფაელის მიმართ, მთავარანგელოზების ლოცვები მოკლედ წაიკითხეთ, დამცავი ლოცვები. აგრეთვე ფსალმუნი, დავითის ფსალმუნიდან 26 ფსალმუნი, რომ თქვენ იყოთ დაცული. აი ესეთი ჯადოქარი, ასეთი შურიანი ადამიანებისგან. კიდევ ვიმეორებ, ფსალმუნი 26-ე დავითის ფსალმუნებიდან, აგრეთვე მთავარანგელოზების ლოცვები ყველა წაგადგებათ და კიდევ ბოროტი ძალებისგან დამცავი ლოცვებიც. აი ესეც დაგეხმარებათ. იმიტომ რომ თქვენ გაქვთ პერსპექტივა დიდი ბედნიერების, გამრავლების, დედობის, დაფეხმძიმების, აგრეთვე მემკვიდრეობით რაღაცა დიდი კარგი ამბები გადმოდის თქვენზე, უძრავი ქონების ყიდვა, ამიტომ თქვენთვის არ შეიძლება დღეს რამენაირად ხელი შეშლა, რომ ვიღაცებმა და ვიღაცამ თავისი შურის დაკმაყოფილების მიზნით ხელი შეგიშალოთ. ეს არ უნდა დაუშვათ და ამიტომ წაიკითხეთ ეს ლოცვები. განიმტკიცეთ თქვენი იმუნიტეტი, ენერგეტიკული იმუნიტეტი, ბიოველი გაიჯანსაღეთ აი ამ ლოცვებით. ამიტომ არის კარგი ლოცვები. ლოცვები აჯანსაღებს ჩვენს ბიოველს, რომელიც ერთგვარ სკაფანდრას წარმოადგენს ჩვენთვის, რომ ჩვენ ვიყოთ ნეგატიური ძალების მიმართ ძალიან ისეთი მდგრადები და შეუვალები. ასე ჩემოკარგებოდა. ეხლა ვნახოთ ჩვენ კიდევ როგორ ვხედავთ სექტემბრის შუა დღეებს, 10 სექტემბრიდან 20 სექტემბრის ჩათვლით. ეხლა კონკრეტული შეკითხვები დავსვათ. სიყვარული, პირადი ურთიერთობა, ნახოთ. სექტემბერი ძალიან საინტერესო თვეა საერთოდ ზოგადად. აი ამ სტაგნაციური ზაფხულის მერე სექტემბერი უკვე საინტერესოა ხოლმე, იმიტომ რომ ვიწყებთ აქტივობას, იქ სწავლა იწყება, იქ შვებულებიდან გადის ხალხი, ბრუნდებიან უფროსურა, შვებულებიდან ბრუნდებიან სამსახურებში, მოკლედ ფუსფუსი და სწავლა და მთელი ამბავი, მოძრაობა. ნახოთ აბა რა ხდება ახლა სექტემბრის შუა რიცხვებში. პირადი ურთიერთობა გვაინტერესებს ჩვენ. 10-დან 20 სექტემბრის ჩათვლით დღეებზე ვსაუბრობთ. წყალქვეშა დინებები. კი ბატონო, წყალქვეშა დინებები. წყალქვეშა დინებებში ჩანს, ნახეთ რეები ჩანს. წყალქვეშა დინებებში ჩანს შემომეგობრებო. ესა გაცნობა არა, გაცნობა უკვე მოხდა, მაგრამ ვისაც არ ყავთ ჯერ პარტნიორი, ხო, შეყვარებული. სექტემბრის შუა რიცხვებში თქვენ გაიცნობთ კონკრეტულ პიროვნებას. საბედოს, ჯერჯერობით საბედო. ნახეთ, აი ინფორმაცია. დისტანციური სიახლოვე, ესე საუბრების დონეზე. შეიძლება სოციალურ ქსელში, ანდა შეიძლება ისე ცხოვრებაში, მაგრამ შემდეგ განაგრძობთ მესიჯობას. ჯერჯერობით დისტანციური ურთიერთობა, მაგრამ ორივეს ძალიან მოგწონთ ერთმანეთი, ძალიან. შეიძლება ეს გაცნობა იყოს მაგალითად ემიგრაციიდან საქართველოში, საქართველოდან ემიგრაციაში. თქვენი პარტნიორი იყოს ემიგრაციაში, ან თქვენ იყოთ ემიგრაციაში, ხო ხდებით? თქვენი ნაცნობობა და ნახოთ ახლა რა განვითარება ექნება. ამ ურთიერთობიდან რომელიღაცა ძალიან ნერვიულობთ. ამ ურთიერთობაზე რა იქნება, როგორ იქნება, გინდათ რომ აი ეს ურთიერთობა შენარჩუნდეს, გაგრძელდეს და ასე შემდეგ. აგრეთვე აქ ამოდის საკურთხეველი, აი საკურთხეველი, საკურთხეველზე ფიქრი, ოცნებაში გაქვთ გადაქცეული ეს, რომ როდის დაიწერთ ჯვარს, როდის გააოფიციალურებთ თქვენს ურთიერთობას, გინდათ დაოჯახება, გინდათ შვილი, გინდათ რომ თქვენ შვილს ყავდეს კანონიერი мама, რატომაც არა. ეს არის ნორმალური ოჯახი. ხო, ნახოთ აბა როგორ რა ხდება შემდეგ, რები ხდება, რამდენი რამე ხდება. სექტემბრის შუა რიცხვებში. აბა ნახოთ, ჩავეკითხოთ ერთი პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. კიდევ ჩავეკითხოთ. კიდევ ჩავეკითხოთ. ნახეთ როგორი რაღაცებია, რაც იყო ხელისშემშლელი ფაქტორები, ან ვინც იყვნენ ხელისშემშლელი ფაქტორები, ყველაფერი არის დასუსტებული. ამოყირავებულია გესმით? წაღმა რომ ყოფილიყო, ვიტყოდი რომ ძალიან გაძლიერებულები არიან და ფრთხილად იყავით. თუმცა
წეღან ამოვიდა ისეთი სიტუაცია, რომ აი აქეთკენ დრო იყო ეს ხელი შემშლელი. როცა როგორც გაფრთხილება, ისე მოგეცით, რომ შედით ტაძარში მეტი და ლოცვები წაიკითხეთ. მაგრამ საერთოდ ზოგადად ჩანს, აი ამ დიდი ბედნიერების ფონზე რაღაც წყალქვეშა დინებები, ხელი შემშლელი ფაქტორები. პერსონაჟები გამოჩნდნენ. პიროვნება, აქ ქალბატონი. ამ ქალბატონს ესე შემართული და თითქოს ფარულად გაქცევთ ყურადღებას, როგორ იქნებით, რა იქნებით და ჩასაფრებულია, იცით, რომ აი აბა როდის დაირღვევით, როდის გაშორდებით ერთმანეთს ასე შემდეგ. მოკლედ, ყველაფერი ეს ამოტრიალებულია, პირქვე, ნახეთ, დასუსტებულია. ასე რომ ყოფილიყო, აი ასე. მაშინ ვიტყოდი, რომ გააქტიურებულია. ეს ქალბატონიც, ესეც. მაგრამ სამივე არის დასუსტებული. სწორედ აი მინდა ვთქვა, რომ აი ლოცვების ძალით სავარაუდოდ აი ესე ამოტრიალდებიან, აი ესენი დასუსტებიან. ლოცვებს თქვენ წაიკითხავთ. შეიარაღდებით ამ ლოცვებით. ერთგვარი დაცვა ეს. 100%-იანი დაცვა, 100%-იანი ლოცვები. დაიმახსოვრეთ, ჩემო მეგობრებო. ხო, შემდეგ, იმიტომ რომ ლოცვი, სიტყვის ძალა არის ძალიან დიდი, სიტყვის ენერგეტიკა არის ძალიან დიდი. როცა ჩვენ ვესაუბრებით სამყაროს, მას ესმის ჩვენი. თავარია ჩვენ ვესაუბროთ მას. მას უყვარს, მას მოსწონს, როცა ჩვენ მას ვესაუბრობთ, როცა ჩვენ გვახსოვს სამყარო, იმიტომ რომ სამყაროა ჩვენში და ჩვენ თუ არ გვეხსომება სამყაროს არსებობა ჩვენში და ისე, ხო? მაშინ ჩვენ ვიქნებით როგორ იცით, სამყაროდან მიტოვებული. და წამოვა მე წარუმატებლობა, პარტნიორი მიგატოვებთ, ოჯახში წარუმატებლობა, სამსახურში წარუმატებლობა, გინდათ, ხომ არ გინდათ არა? ამიტომ თუ გინდათ, რომ სამყარო დაგიდგეთ გვერდით, აი რასაც ვეძახით ჩვენ ღვთისმადლს. ღვთისმადლი არის ყოველი თქვენი თვის ბოლოს მიღებული ხელფასი. ყოველი ახალი დაბადების დღე თქვენ ცხოვრებაში ეს არის ღვთისმადლი. შვილის დაბადება არის ღვთისმადლი. საყვარელი ადამიანის გამოჯანმრთელება არის ღვთისმადლი. ფულის პოვნაც არის, რა თქმა უნდა, ღვთისმადლი და ამ ყველაფრისთვის. სახლის შეძენა ესეც ღვთისმადლია, მანქანის შეძენაც ღვთისმადლია, რომ სამყარო გვაძლევს ამის უნარს, რომ ჩვენ შევიძინოთ ისიც, შევინარჩუნოთ ჯანმრთელობას. ეს ყველაფერი, ხალხო, არის ღვთისმადლი და ამას ჭირდება დაფასება. ეს უნდა გვახსოვდეს ჩვენ და ყოველთვის უნდა ვუთხრათ სამყაროს მადლობა. მადლობა ღმერთო ამისთვის. რაც გინდათ ის დაარქვით, თუ გინდათ ღმერთი, თუ გინდათ უფალი, თუ გინდათ მამაო, რა ვიცი, რაც გინდათ, მაგრამ სამყაროს არსებობა, ეს რომ დაიგნოროთ, ეს ნიშნავს, რომ თქვენი თავიც დაიგნოროთ, იმიტომ რომ სამყარო არის ჩვენშივე, ჩვენ ვართ სამყაროს ნაწილი. ამისი დაიგნორება არაფრად არ შეიძლება, რომ სამყაროს ეს უზენაესი ძალები და ეს ენერგია არსებობს. მე რომ ეხლა ამდენს ვქაქანებ და რომ ვლაპარაკობ, ესეც სამყაროდან წამოსული ენერგიებია, ჩემო კარგებო. სამყარო მაძლევს ენერგიებს, თქვენ სამყარო გაძლევთ ენერგიებს, რომ დადიხართ, მუშაობთ, შოულობთ ფულს, ბავშვებს აჩენთ, სიყვარულში ხართ, ეს ყველაფერი არის ენერგიები. ამიტომ გვიყვარდეს სამყარო, გვიყვარდეს ის უზენაესი ძალები, პატივს ვცემდეთ ღვთისმადლს და მადლობა უთხრათ ამ ყველაფრისთვის. აი ეს არის სიმბოლო მადლიერებისა. აი ეს ხელები ორივე, ეს ქრისტიანულ სამყაროშიც და ყველგან არის მიღებული აი ესე. ეს არის სიმბოლო, რომ სამყაროსთან ჩვენ ასეთნაირად ვამყარებთ კავშირს. მოკლედ და კონკრეტულად, მე მგონი დავასრულეთ საუბარი, ხო? და ზოგადად შევეკითხოთ, მოდით, სექტემბრის თვე რამდენად ბედნიერების მომტანი იქნება თქვენთვის. სექტემბრის თვე ძალიან ბედნიერების მომტანი იქნება, ისედაც გამოჩნდა. სექტემბრის თვე რამდენად ბედნიერების მომტანი იქნება თქვენთვის, ნახოთ.
კი ბატონო, ბედნიერება არის ძალიან ახლოს თქვენთან. რაღაცა გადადის წარსულში. რაღაც თითქოს აი ეს მომაბეზრებელი, თითქოს აი რაც გაფიქრებდა, პრობლემა, მოკლედ, პრობლემა გტოვებთ და გადადის წარსულში. ეს ძალიან კარგია. და მოდის ნახეთ რა, თქვენი ბედნიერება კმაყოფილება და სწორედ რომ ვახსენეთ თავარანგელოზები, ხო? ხო, ვახსენეთ ზეღან თავარანგელოზების მიმართ ლოცვები. აი თავარანგელოზის მფარველობის ქვეშხართ, ჩემო მეგობრებო, და აი ამ ლოცვების საშუალებით გააქტიურდებიან აი ესეთი სერაფიმები, ანგელოზები, თქვენი მფარველი ანგელოზები, ზეციური მფარველი მკურნალი ძალები, ვისაც ჭირდება მკურნალობა, გესმით. აი ასეთნაირად თქვენ დამყარებთ კავშირს სამყაროსთან და ნახავთ თქვენ რა მხელა წარმატება წამოვა თქვენკენ. როგორ დამშვიდდება თქვენი ცხოვრება და როგორ პალასაზე გახვალთ. ამას ყველაფერს დაინახავთ და დარწმუნდებით, რა მხელა დიდი ძალა აქვს ლოცვას. აი ჩემო კარგი, შეგიძლიათ დასკრინოთ, შეინახოთ აი ეს პროგრამა თქვენთან მობილურებში. დიდი ბედნიერება ჩანს და აღავლენთ კიდევაც აი აქ მადლიერება ჩანს აი აქ სამყაროს მიმართ. ხედავთ, ნახეთ, მადლიერება ჩანს, რომ მადლობას უგზავნით სამყაროს ყველაფრისთვის, ყველა სიკეთისთვის. და იცით რა, თან ეს საიდუმლოსაც გეტყვით აქ. თუნდაც ეხლა ამ მომენტში თქვენ რაღაცა გაკლდეთ, ხო? აი მაგათად რაღაცა კეთილდღეობა, პირად საკითხებში იქნება, ფინანსურ საკითხებში იქნება, ჯანმრთელობის პრობლემა იქნება თუ რაც იქნება. მაინც მადლობა უნდა უთხრათ სამყაროს ყველაფრისთვის, იმისათვის, რომ მან მოგცეთ უფრო მეტი. რაც არ გაქვთ, იმისათვისაც მადლობა უნდა უთხრათ, რომ თქვენ მიიღოთ სამყაროდან აი ის, რაც არ გაქვთ. მოგესმით? აი ესეთნაირად შემო, ეს არის საიდუმლო სამყაროსი. მადლობთ ღმერთო, რომ მაძლევ ჯანმრთელობას და უშვათ თუ გვაკლია ჯანმრთელობა და ამ დროს სამყარო აქტიურებს ყველაფერს, აქტიურდება ეს ყველაფერი ენერგიები და გაძლევთ ჯანმრთელობას. ხო ხვდებით? ღმერთო, მადლობთ, რომ მაძლევ შესაძლებლობას, ფინანსურ შესაძლებლობას. ღმერთო, მადლობთ ყველაფრისთვის, რაც მაქვს ფინანსური შენ მადლი ხვთისა, რომ მეხმარები ყოველდღიურად. ხო? ღმერთმა ძალიან კარგად იცის, სამყარომ ძალიან კარგად იცის თქვენ ის ყოფნით თუ არ ყოფნით. და ამიტომ ამ სიტყვების მერე ნახავთ, როგორ გაიხსნება არხები, გზები, ფინანსური შემოსავლები, ახალი სამსახური შეიძლება გამოშთეს, შეიძლება ხელფასიც მოგემატოთ. სინჯეთ არ გინდათ? აი ესე მშვიდად, იცით რა არის, ნუ გამოცდით ღმერთს, უბრალოდ თქვენ ლოცვები წარმოთქვით და მიყევით დინებას და ნახავთ ყველაფერი როგორ დაალაგდება თქვენ ცხოვრებაში. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად. დიდი მადლობა, რომ მომისმინეთ. გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება ვიდეოს ქვემოთ. მომწერეთ თქვენი შთაბეჭდილება. მაინტერესებს თქვენი აზრი, რას ფიქრობთ იმაზე, რაც მე გესაუბრეთ დღეს. აგრეთვე გამომიგზავნეთ შეკითხვები, რომ ჩვენ დავსვათ ეს შეკითხვები აი აქ საჯაროდ გაშლების დროს. ნუ თქვენს გეცოდინებათ აი ეს პასუხები. მართალია გარანტიას ვერ ვიძლევი, რომ თქვენთან მიმართებაში ახდება რამდენადაც ეს იქნება საჯარო გაშლები და უფრო ზუსტ ინფორმაციის მიღება კი შეგეძლებათ პერსონალურად აროს გაშლის შემთხვევაში. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში ჩავუსხდეთ ტაროს, შევეკითხოთ, ვესაუბროთ, მივიღოთ მისგან პასუხები, რჩევები. თქვენ ამ პასუხებით, ამ რჩევებით იქნებთ გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშობლის შეძენა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.